დარბაზი შეივსება და დღის გმირი მაყურებლის წინაშე საკუთარი ამბის მოსაყოლად წარსდგება. სტუმრები მსახიობის შემოქმედების ამსახველ ფოტოებს ეცნობიან და მის როლებს კიდევ ერთხელ იხსენებენ. სცენას იპყრობს ძლიერი ქალი, ქალი, რომელიც არასდროს კარგავს თანამედროვეობას. ყველაზე გულწრფელი, ყველაზე ნამდვილი და ყველაზე ენერგიული. ქალი, რომლის ცხოვრებაც სავსეა მრავალფეროვნებით და თავადაც იმპროვიზაციების დიდოსტატია. ნანა ფაჩუაშვილის საიუბილეო საღამოს რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზმა უმასპინძლა. თეატრის ერთ-ერთი ყველაზე რთული გზა, მაგრამ ნანამ შეძლო რომ აი ამ აღად და ღირსეულად ეულო ამ გზაზე და სულ ყოფილიყო საჭირო. ეს არის უიშვიათესი, რომ ის სულ იყო რეპერტუარში, მას სულ ჰქონდა როლები. ამ თეატრში ცასა პირველია, სადაც 60 წელზე მეტია არის და სხვა თეატრებში დაწყებული თავისუფალი, სარდაფი, ათონელის თეატრი, ახმეტელის თეატრი, არ ვიცი, ზუგდიდში, მაგრამ ყოველთვის სადაც არის, იქ არის საჭირო და განსაკუთრებული. ძალიან კარგი. საიუბილეო საღამოზე საკუთარ ისტორიას თავატყვება და განვლილი გზის თანამგზავრად ხდის მაყურებელს. სირთულეებით, სიყვარულით სევდით და თეატრით სავსე ცხოვრების შესახებ დოკუმენტური ფილმის საშუალებით საუბრობს. მე და ჩემი 88 ანარეკლი ნანა ფაჩუაშვილს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა უსახსოვრა. დღევანდელი საღამო ჩემი დღე იყო, ჩემი რეზუმე ასე ვთქვათ, ჩემი შემოქმედების, მაგრამ ძალიან ნერვიულობდი, ვღელავდი აი ამ ფილმის გამო, რომელიც მაჩუქა პირველმა არხმა. მაჩუქა ესეთი დიდი საჩუქა არის, იმიტომ რომ ჩემი წარსული, ჩემი ბუნება და ჩემი ხასიათი ყველაფერი გამოჩნდა და ძალიან დიდი მადლობა პირველ არხს იმისათვის, რომ გაიმედა ჩემთვის ასეთი დიდი საჩუქარი გაეკეთებინა. უღრმესი მადლობა. ქრისტონადი მამისთან ერთულებე დია ექსპერიმენტები და მრავალფეროვნება ცხოვრებაში თუ სცენაზე. ნანა ფაჩუაშვილმა კოლეგებთან ერთად საიუბილეო საღამოზე მაყურებლისთვის სპექტაკლებიდან ნაწყვეტები შეასრულა. მინდა მიულოცო უბრწყინვალეს ქალბატონს. 80 წლის იუბილე. ეს ციფრები მისგან ძალიან შორს არის გულწრფელად გეუბნებით. პირველ რიგში ბრწყინვალე მსახიობი. დიდი პროფესიონალი, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. საოცარი მეგობარი. და მე ვიტყოდი, რომ უბერებელი. ის არის მართლაც მაგალითი, თუ როგორი უნდა იყოს მსახიობი თეატრში, როგორ უნდა იმუშაოს, როგორ უნდა ითამაშოს და როგორ უნდა იცხოვროს თეატრში. საუბარია ნანა სულოც საუბრის წელი გულით უკვე დაუდებელი ათეული წელია წელს ითვლის ჩვენი ერთ სივრცეში ყოფნა პარტნიორობა მინდა რომ ჯანმრთელად იყოს და დიდხანს იყოს საოცარი აბსოლუტურად უშრედი ენერგიით და სურვილი და იგი ჟენით რომ რაღაც შექმნას. ელი გული თულოდ ჩავ მიყარხარ თავადანა. როგორი იყო გზა დიდ სცენამდე? სცენაზე პირველი ნაბიჯებიდან დღემდე და ცხოვრება თეატრში თუ მის მიღმა. საღამო რომ გულწრფელი, თბილი და ემოციებით სავსე ყოფილიყო, ამაზე რეჟისორმა გოჩა კაპანაძემ ისრუნა. ეს არის მართლა საგანძური, იმიტომ რომ ამ
წლებში, ასეთ ფორმაში, ესეთ მოდი ესე ვიტყოდი, სხარტიგონები და ფიზიკით შეხვდე შენი უბილეს და აი ამდენი მაყურებელი, მისი თაყვანისმცემელი და შესანიშნავად მოყვა ქალბატონ ნანა თავის ისტორიას და ვიტყოდი მაჟორში ამთავრებს, როცა მასთან შემოდიან მისი კოლეგები, ყველა თაობა და მოწიწებით მადლობას უხდიან აი იმ წლებისათვის. აი ეს ქონა ჩანაფიქრი და მე ვფიქრობ, რომ მაყურებელმა ეს ყველაფერი მიიღო ისე, როგორც უნდა ყოფილიყო. მე ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან ნერვიულობდი. ნანა ფაჩუაშვილი 80 წლისაა. აქედან 60 წელი ქართული თეატრის სცენაზე გაატარა და უამრავი დასამახსოვრებელი როლი აჩუქა მაყურებელს. წინ მრავალფეროვანი სასცენო ცხოვრება და კიდევ ბევრი ანარეკლია. დავიცალო, დავიცალო თქვენთვის.